Imunizațiis programa da misi mnișnuloba telovși ertriani seminarii chatarda șehodraze imunizațiis miqțevebze da vaccinațiis procesi gamoqotil problemebze imsjeles. Pandemiis daçqebidan dğemde gadamdeb daavadebebze atsrebis statistika mqetrat shemtsirda. Șehodris mizani ki sazogadoebis informireba iqo. Seminars pirvalodi jandatvis ekimebi da mediis tsarmomadgenlebi esrebodne. Imunizația სახელმწიფო programis activuri მიმდინარეობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მომავალთაობის ჯანმრთელობისათვის. Ჩვენ პერიოდულად ხვდებით საზოგადოების წარმომადგენლებს ყველა რეგიონში, ამჯერად მოწყალ კახეთში ჩამოსვლა და ხვდებით პირველად ჯანდაცვისა და ასევე მედიის წარმომადგენლებს, რათა გავაცნოთ ის მდგომარეობა, რაც გვაქვს. Ბავშვთა იმუნიზაციის, ასევე COVID ვაქცინაციის საკითხებთან მიმართებაში და გავაგებინოთ ის შესაძლებლობები, რაც დღეს და მხოლოდ დღეს ეძლევათ ჩვენ ბავშვებს, ჩვენ საზოგადოებას თავის ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადარჩენისთვის. იმეც ვიტოვებთ, რომ ეს ინფორმაცია მივა კახეთის მოსახლეობამდე და იმუნიზაციის პროცესი წარმართება აქტიურად. ჩვენი შეხვედრა ეძღვნება იმუნიზაციის საკითხებს. Რატომ გახდა ასეთი აქტუალური, რომ შეხვედროდით? იმიტომ, რომ COVID-ის პანდემიამ რაღაცები შეცვალა უარესობისკენ იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამის მიმდინარეობაში. კერძოდ აღმოჩნდა, რომ ეს წლები ჩვენ გადართული ვიყავით მთლიანად პანდემიაზე და ასევე COVID ვაქცინაციაზე და ალბათ რაღაც დავაკელით იმას, რომ ჩვეულებრივი რუტინული ვაქცინაცია, რომელიც საკმაოდ კარგი მაჩვენებლები ჰქონდა, ამ მაჩვენებლებში გვაქვს ახლა საკმაოდ ჩავარდნა. გარკვეული ბავშვები არ არიან ნაცრილი. აქედან გამომდინარე, გახდა შესაძლებელი, რომ კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს საკითხები, რა მოვახდინოთ პრობლემების იდენტიფიკაცია, მოვახდინოთ იმ უბნების იდენტიფიკაცია, სადაც გვაქვს განსაკუთრებული ჩავარდნები, იმიტომ რომ როდესაც ვამბობთ, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობა ბავშვების ჰყავს აუცრელი, ვინ არიან ეს ბავშვები, სად გვაქვს პრობლემები, აი ამისთვის ვართ ზუსტად ერთად დღეს, რომ რაღაცნაირად მივაღწიოთ იმ სამიზნე მაჩვენებლებს, რომლებიც ჰქონდა პანდემიამდე.